მართლაც ჩულების რეფორმის მეოთხე ტალღის შესახებ შემაჯამებელი შეხვედრა უკვე მეხუთე საათია მიმდინარეობს. პარლამენტის თავმჯდომარე, დიპლომატიური კორპუსი, არასამთავრობო ორგანიზაციებისა და ხელისუფლების სამივე შტოს წარმომადგენლებს ესაუბრება. რეფორმის მთავარი მიმართულებებია მოსამართლეთა დისციპლინური დევნის საკითხი, ასევე იუსტიციის უმაღლესი საბჭოსა და სკოლის რეფორმირება. მსგავსი ფორმატის შეხვედრები რამდენიმე თვეა გრძელდება. ეს პროცესი არის სრული ფარსი. ეს ცვლილებები არის მხოლოდ და მხოლოდ კოსმეტიკური. სასამართლოს თავმჯდომარეები, რომლებიც არის პირდაპირი საცეცები კლანის სასამართლოს სამართავად და იუსტიციის სკოლა, რომელსაც აკომპლექტებს და შემდეგ იქიდან მოსამართლეებად ნიშნავს კლანი, კვლავაც რჩება კლანის პირდაპირი დაქვემდებარების ქვეშ. ამ ფორმატს აქვს მხოლოდ და მხოლოდ ორთქლის გამოშვების და უცხოელების წინაშე პრანჭვის აზრი. ყველაზე მეტი შეჯერება ალბათ დისციპლინურ სამართლწარმოების კუთხით გვაქვს, არის საფუძვლები, ფაქტობრივად ეს ვთქვათ, ხელახლა გაწერილი საფუძვლები და თითოეული საფუძველი არის დაზუსტებული, ზოგი ამოღებულია, ზოგი ახალი ჩანაწერი გაჩნდა საფუძვლებში, ასევე პროცედურული საკითხები არის და დამოუკიდებელი ინსპექტორის საქმიანობასთან მიმართებაში არის გარკვეული სიახლეები, მანამდე სანამ გვექნება სამართლობები, სადაც მოსამართლეებს ნაშთად აქვთ 800 და 1000 საქმე და 500 საქმე, ეს საკითხი დღის წესრიგიდან ვერ მოიხსნება და არც უნდა მოიხსნას. მოახერხეთ საბოლოო ჯამში კონსენსუსის მიღწევა ყველა პრინციპულ საკითხთან დაკავშირებით და არის უკვე მომზადებული კანონპროექტი, რომელიც სრული კონსენსუსით დაინიცირდება პარლამენტში და პარლამენტი მიიღებს ამ კანონპროექტს ივლისის ბოლომდე. დაგვრჩა ასევე ორი საკითხი განსახოველი, ეს არის ივლისის უმაღლესი სკოლის საკითხები და მე იმედი მაქვს, რომ ამ შემთხვევაში შევძლებ სრული კონსენსუსის მიღწევას, ისევე როგორც მესამე საკითხთან დაკავშირებით, ეს არის იუსტიციის უმაღლესი საბჭო და ამ საბჭოს მუშაობასთან დაკავშირებული რეგულაციები.